ვაგრძელებთ ჩვენს ვიდეო კურსს. დავსვით ლომი მეორე გვერდზეც და ამ შესაბამისად ახლა ჩვენ რაც გვინდა რომ გავაკეთოთ, ეს არის დავსვათ კიბეები და გავაკეთოთ ფიცარნაკი. ვის პარამეტრებში და ვიძახებ ესეთ ტიპის კიბეს. აქაც კიბის გაკეთება ჩვენ კარგად ვიცით. უბრალოდ ორიგინალური კიბე ავიღე რაღაც შედარებით და ვეცდები რომ ცოტა ნორმალური შესასვლელი გავაკეთოთ ამ ჩვენ შენობას. აქედან ცვლი პარამეტრებს, ესეთი მოხეული კიბეები ცოტა ძნელი დასაჭერია, ხშირად ჭედავს არქიკადი ამ ზომებზე. ამიტომაც უპირატესად უნდა გავაკეთოთ მოგვიცეთ ხოლმე ესე რომ არ დავაპატარავოთ ზომები, სადაც ჯერ ზომები სადაც გასაზრდელია ზომა ის დავაგრძელოთ და მე დავაპატარავოთ უკვე სადაც საჭიროა ამ ზომის დაპატარება. დავაყენე ჯერ 2.5 მეტრი, თავისთავად ვცდილობ რომ სტანდარტული 30-15-ზე კიბე დავსვა, ანუ 300 მმ 150-ზე. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის, მაგრამ შუა წელი კიბის ცოტა განიერი გამომივიდა. განიერი გამომივიდა, თანაც არ დავაფიქსირე სიგრძე ერთ-ერთი ფრთის. ახლა უკვე ვასწორებ ამ კიბეს და შესაბამისად მინდა რომ ის განიერი ხო, ავიღოთ აქ ეს ტიპი კიბის. გადავედი აქ და მე დავუბრუნდები ისევ იქ. ავიღეთ ეს ტიპი კიბის, არაფერსაც არ ვცვლი გარდა იმისა, რომ ვეუბნები რომ მიწაში ეს კიბე ხო, ესეც გავაკრეთ. ვეუბნები რომ მიწაში ეს კიბე არ ჩავიდეს. თავისთავად აქ არ მინდა ბეტონის კონსტრუქციები, რკინის კონსტრუქციები მაქვს ყველგან და აქაც ავიღე რკინის კონსტრუქციები. გადავიდეთ მოაჯირებზე, მოაჯირების დავუსვათ დაახლოებით იგივე ტიპის რაც გვაქვს, მოაჯირები თვითონ ძირითად კონსტრუქციებში და ერთი რამე ყველა მხარეს მინდა ესეთი მოაჯირი ბოძები იყოს რამდენიც არის, უბრალოდ აი ეს მოაჯირი არ მინდა და ამიტომაც აქ ავირჩიე თითო მოაჯირით მოქმედება და no rail. check მაინც ყოველ შემთხვევაში დავაჭირეთ check steers და საბოლოო ჯამში ჩავთვალე რომ ცოტა უფრო ეს აქეთ-იქით ტოტები კიბის ცოტა დამეგრძელებინა და შესაბამისად ახლა ჩავწერ ზუსტად იმ ზონებს რომელიც მე მინდა. check მიიღო ძალიან კარგი და ესე შედარებით უმტკივნეულად გავიარეთ ესეთი მიბრეცილ-მობრეცილი კიბის დაპროექტება, ოღონდ ისევ სიგრძე არ დამიფიქსირებია, ამიტომაც ჩავკეტე საფეხურები, აქაც ასეთ სიტუაციაში ყოველთვის არ მიიღებს, check ამ კიბეზე განსაკუთრებით ყოველთვის აუცილებელია რომ ნახო ხოლმე მიიღო თუ არა. მოვrჩით ამ კიბის დაგაკეთებას და ორ კიბეს თავისი სახელი და შევინახე ჩემ პროექტში. შემეძლო არასაკურველია შემენახა ეს ცალკე ბიბლიოთეკაშიც, მაგრამ ამ წუთას მე ამ კიბის სხვაგან გამოყენება არცად აღარ მჭირდება და აქ წინასწარ ნახაზები ისევ ეს ხაზებით ლაინებით მაგ გავლებული ცენტრი დაჭერილი, სულ თავიდანვე მომზადებული ქონა და აღარ წამიშლია, იმიტომ რომ მომავალში ეს დაგვჭირდებოდა, დავიჭირეთ ეს ლურჯირგული ცენტრი ჩვენი კონსტრუქციის, დავსვი ეს კიბე, უბრალოდ აქ გეგმაში ხაზები ცოტას მატყუებს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ხო, აქ სარკისებური კიბეს დავსვი, თავისთავად ორი მხრიდან მიდოდა რომ ავსულიყო, იმიტომაც მოვაცალე ეს შუა მოაჯირი. და ამ კიბესაც უნდა თავისი კონსტრუქციები დამჭერი, მაგრამ ეს უკვე ელემენტარულია, ამიტომაც ამას მე ამ ვიდეო კურსში აღარ გავვლი, ამას თქვენ უჩემოთაც მე მგონია რომ კარგად გააკეთებთ. და ეს ახლა გამოჩნდება სამდეში თუ რას მატყუებს გეგმაში ეს ხაზები. უბრალოდ მე ჩვენ როცა ვაკეთებთ curtain walls, იქ როცა უთითებთ inside თუ outside, აი ამ ხაზებს გვაჩვენებს იმის შესაბამისად. შესაბამისად ჩვენ თავიდან მითითებული გვაქვს აქ ფილას გამოვწევ თავის ადგილას დავსვავ. აქ მითითებული გვაქვს რომ curtain wall-ის ჩარჩო ყოფილიყო ჩვენი ხაზების გარეთ და ანალოგიურად გვაჩვენებს გეგმაშიც. ამიტომ გეგმაში ჩვენ ამას ვერ გავასწორებთ. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ სისქე ჩარჩოსი და ამ შესატყვისი ზომით გამოვწიოთ ეს კიბე უკან.
თავისთავად ესეც მოიქცევით, მოვნიშნე კიბე და თავიდან მოვნიშნოთ და საფოლო ჯამში გადავწყვიტე, რომ გეგმაში ჯობია ამის გაკეთება, რასაკვირველია გეგმაში ეს უფრო მოხერხებულია, გარკვეული ოპერაცია გეგმაში უფრო კარგად კეთდება, ზოგიერთი 3D-ში უფრო მოხერხებულად კეთდება. ჩამოვწევ ვერტიკალურად, ჩაუწერე ზომა რამდენით მინდოდა 330 სანტიმეტრიანი ჩარჩოები გვაქვს თუ გვახსოვს და აბატონო კიბე ზუსტად დაჭდა. ეხლა შემდეგი ოპერაცია, რომელიც ჩვენ უნდა ჩავატაროთ, ეს არის უნდა დავაგოთ ფიცარნაგი. ფიცარნაგის დაგებისთვის მე არ გამოვიყენებ ისევ სტანდარტულ სლებს. ამისათვის კი რასაკვირველია სლებით ვისარგებლებ, მაგრამ სლებში ავიღებ ნულოვან სისქეს, ანუ ამას გამოვიყენებ როგორც უბრალო სიფრთხეს, რომელზეც გავუკეთებ slab coverings გამოვიყენებ ქადიმიჯებიდან. ანუ ესეც ერთ-ერთი ხერხი, რომელიც ბოლომდე სულყოფილად არ მოქმედებს, ну 3000 სიმაღლე ვიცით რო არის, უბრალოდ აქ cover-ის თავისი ნიუანსები აქვს, მე ამას უკვე გავასწორებთ ნახაზში. ხო, ანუ ქადიმიჯების მოქმედება სულყოფილად ბოლომდე არ მოქმედებს, მაგრამ არის ისევ და ისევ უნდა ვიცოდეთ ხერხები, როგორ გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან. დავხაზე სლები, ხაზაო პატარას არ ხაზაო მთლიანს, იმიტომ რომ წინასწარ ვიცი რომ დიდ ზომაზე ეს covering-ი არ მუშაობს, ზუსტად იმ ნიუანსებზეა საუბარი, რაც თქვი. აქ ავიღე საბოლოო ჯამში უნდა იყოს ეს საერთოდ airspace-ი, ამისი შიდა მასალა, მაგრამ ამ წუთას მე ავიღებ ნებისმიერ რაღაცა მასალას, იმიტომ რომ დამენახოს 3D-ში და შევხედო, ანუ როგორ და საჯდება, ჯდება თუ არა ზუსტად, მოვნიშნე ეს ფილა და ავიღე რაღაცა სხვა მასალა. საბოლოო ჯამში აქ უნდა დადგეს airspace. ანუ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ სიფრთხე, ნულოვანი სიფრთხე, რომელიც მჭირდება cover-ის გამოსაყენებლად. ხედავთ, რომ აქ თითქოს ყველაფერი ნორმალურად ზის. ის რომ ზედდება ეს სლები, ისევ და ისევ სლები ჰაერია ჩვენთვის, რაღაცა დამხმარე ინსტრუმენტია ამ წუთას და არა ძირითადი ინსტრუმენტი. და ამიტომაც ამას არ აქვს მნიშვნელობა კი არა და ზუსტად უნდა იზრდეს, ზუსტად აი ესე სიფრთხეზე უნდა იყოს გაადებული და წამოვედი covering-ში ბოლოს და ავიღე თავისთავად slab covering მინდა. ავიღე slab covering-ი და არის ესეთი ფიცარნაგის ვარიანტი აქ. თავისთავად აქ ზომები რაღაცები მე წინასწარაც მაქვს შეცვლილი, ანუ სხვადასხვა ვარიანტები შეგვიძლია აქაც ავირჩიოთ. სისქე, ფიცრის სიგანე, მასალა, რასაკვირველია, სულ ყველაფერში უნდა შევიდეთ და ეს ქადიმიჯებით, რასაკვირველია, ძალიან კარგი ინსტრუმენტია. ამ ქადიმიჯებით ვიცით, ჩვენ შეიძლება ფანჯრებით შევქნათ, შეგვიძლია კარიბებით შევქნათ, სხვა საინტერესო მოქმედებები ჩავატაროთ. ну არ ვიღებ ესეთ სწორ ფიცარს, ესეთ რაღაც ჩატეხილ ფიცარნაგს ვიღებ, ცოტათი ჩამდგოლებულს, ამიტომაც მნიშვნელობა აქვს ამ ზომებს, რაც ავიღებდი, მაგრამ როდესაც დავაჭირი OK-ს, აღმოჩნდა რომ ამ ზომაზე cover-ი ვერ იქაჩება, ესე ვთქვათ, და ნახოთ ახლა რა ხერხი შეიძლება გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში. დავაპატარავ და დავინახე რომ თურმე არის გამოდის ყველაფერი, მაგრამ გავზდი თუ არა იმ ზომაზე, რომელიც მე მჭირდება, ისევ გაქრება ეს cover-ი. ამ შემთხვევაში ყველაზე კარგი გამოსავალი არის, რომ დავსვათ სლები, ну აქ უბრალოდ სხვადასხვანაირ ვარიანტებს გაჩვენებთ, რომ შეიძლება მივატრიალოთ სადო ესეთი ვარიანტები, მაგრამ ისევ და ისევ დაინახავს თუ არა, რომ საით არის, ანუ უფრო გრძელი ჩემი ფილა, იმის და მიხედვით დამილაგებს ამ ფიცრებს, ანუ არ ემორჩილება ჩემ ბრძანებას, რომ მე მინდა რომ ეს ვერტიკალურად იწდეს, აი ესე გადავატრიალე, სადოთ რომ დავუშვათ გამოვა თუ არა, თავისთავად ეს არ გამოვა და საბოლოო ჯამში მივალთ იქ, რომ მივდივართ იქითკენ, რომ ეს უნდა შევინახოთ როგორც ობიექტი და მე ობიექტზე უკვე თავისუფლად ვიმოქმედებთ. შესაბამისად, რაღაც ზომაზე დავაყენე საბოლოო ჯამში ესლები, სხვადასხვა ცდების შემდეგ დავწუნოთ, ეს საჩვენებლად გავაკეთე, რასაკვირველია, რომ cover-ი ვერ ქაჩავს ბოლომდე გარკვეულ ოპერაციებს და ამიტომაც შევინახავ ამას როგორც ობიექტს და ობიექტზე ვიცი, რომ ობიექტი შემიძლია გავწელო ჩემ გემოზე და ყველაფერი კარგად გამოვა. ну ობიექტის შენახვა ისევ სტანდარტული ვარიანტი, რასაკვირველია,
ვერტიკალურად დავხედე, 270 გრადუსი ჩავურთე, წავედი შენახვაში, თავისთავად მარტო ეს გამოაჩინეს ამდეში. save როგორც თავისთავად როგორც ობიექტი ახლა ამჯერად დავარქვეთ ამას თავისი სახელი და მე გამოვიზახებთ და დავალაგებთ ერთ ცალს დავდებთ, გავწელავთ თავის სიგრძეზე და მე უკვე გამრავლებით დავდგავთ, ანუ დავაგებთ იატაკს. შემეძლო ესეც შემენახა ცალკე ობიექტად, მაგრამ ისევ და ისევ სხვა პროექტში გამოყენებას მე ამის არ ვაპირებ, ამიტომაც მინახავ კონკრეტულ პროექტში, შემიძლია მასალების შეცვლა აქ, მერე შემომთავაზებს ობიექტი, რომ შემეძლება მასალების შეცვლა. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ობიექტის შენახვის დროს არავითარ შემთხვევაში არ გქონდეთ დაჯგუფებული, იმიტომ რომ მერე შეიძლება ამ ობიექტის დაშლა, თუ დაჯგუფებული არ გვექნება. დაშლა ობიექტის შეიძლება შემდეგნაირად, რომ ისევ და ისევ როგორც უმეტესწილად გამოსავალი ამ შემთხვევაში არის გარდაქმნა ობიექტის მორფად და მორფში უკვე სალწალწკე ნაწილებზე ვიმოქმედებ ობიექტის. ეს ზოგადად ყველა ობიექტის შენახვის დროს. აქ ეს ჩამოსადები კუთხოვანები, რომელზეც ეს ფილა უნდა დავდო. ანუ იმისთვის რომ ეს ფილა დავდო თავისთავად სხვა კონსტრუქციები ხელს მისლიდა, ამიტომაც დავმალე. წავედი ობიექტებში და გამოვიძახე, აბატონო, აქ არის ჩემი ფიცარნაგი, როგორც ობიექტის შენახული, ზემოთა კუთხიდან რასაკვირველია უფრო მოხერხებულია. აქაც ისევ წინასწარ არ ჩამირთვია არც დონე, არც ზუსტად დავსვი პირდაპირ, უბრალოდ აი კორდეში რო გადმოვალ, აქ რასაკვირველია, ეს ყველაფერი უფრო მოხერხებულად გაკეთდება. გავასწოროთ, დავსვათ ფილა თავის ადგილას, აქ კუთხეში ზუსტად დავსვით და შესაბამისად მივიდეთ ქვედა კუთხესთან, აქ გამოვა დამხმარე ინსტრუმენტების ზოლი, რომელშიც ავირჩევთ ზომის და ფორმის შეცვლას, აქ ესე კუთხიდან იცვლება ამისი ზომა და ფორმა, ანუ სლების მსგავსად შუაში არ უნდა დავდგე. ეს თქვი, რომ დონე წინასწარ არ მიმითითებია, ეს შემიძლია და უფრო მოხერხებული იყო, რასაკვირველია, რომ პირდაპირ სამდეში გამესწორებინა, როგორც ახლა ვაკეთებთ ამას. ეს გახრეტილი რო არის ბოძები, ეს მასალა უფრო პრიორიტეტულია და მაგიტო ეს კუთხოვანები გახრეტილი. რაც ასეც უნდა იყოს. და მინდა რომ შემიძლია რასაკვირველია გავწელო, მაგრამ ეს ფიცრები რაღაც უაზროდ განიერი გამოვა, ამიტომაც რასაკვირველია ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ გამრავლებას. გამრავლებას გვჭირდება არა როთეითი, როგორც ახლა მე დავეთანხმე, არამედ drag, გადათრევა, გადაკაჩვა, გადატანა, რომელიც კიდათ ის დაარქვით ამ მოქმედებას. მეორეთი ყველაზე მოხერხებულია. ოკეი. ავიღე და ახლოვებით რაოდენობა თვალით და მე უკვე ბოლოს ან მოვაჭრი, ან დავაპატარავებ. ამ შემთხვევაში მე უბრალოდ დავაპატარებ, ესეც რასაკვირველია მთლად ბოლომდე სწორი სვლა არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მაგ მაყოფილებდა და ესე გავაკეთებ. შემეძლო ეს ობიექტი მომეჭრა უბრალოდ. ზომში შემეცვალა და ვეუბნები რომ მაჩვენოს ყველაფერი და აბატონო, ჩვენი კონსტრუქცია მზად არის. ფიცარნაგი დაიგო. შესაბამისად კონსტრუქციებზე ეს ლომიც თავის ადგილას ზის, წინ ცოტა განსხვავებული პანელები გვაქვს. აქაც მოგვალებული ცოტა შეტეხილი ჩარჩო გვაქვს ქართეინისთვის გაკეთებული. ასე რომ შედეგს რაც მისთვის გვინდოდა რომ მივაღწიეთ, უკანა მოაჯირს აღარ გავაკეთებ, ამით აღარ შეგაწყენთ თავს. ამას უჩემოთაც კარგად გააკეთებთ, ანუ იგივე ოპერაციებია, უბრალოდ აი ამ აკლასის კოლონებს აქეთ-იქით გადავდგავ. იმედია ჩემი ვიდეო კურსები გამოგადგებათ. გისურვებთ წარმატებებს.